კახეთში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციოდ მთავრობა სპეციალურ ფონდს ქმნის. ამ მიზნით ბიუჯეტში ცვლილებები შედის, რის შედეგადაც ფონდს 50 მილიონი ლარი გადაერიცხება. 2 მილიონ ლარს კი კახეთის რამდენიმე რაიონის გამგეობისთვის გამოყოფენ. ცვლილებების პროექტი დღეს კანცელარიაში მთავრობის სხდომაზე ფინანსთა მინისტრმა წარადგინა. სიახლეა ისიც, რომ მიზრდება კახეთის განვითარების პროგრამის დაფინანსება. 110 მილიონი ლარიდან 20 მილიონი სტიქიით დაზარალებულებისთვის გაითვალისწინებენ. ახალი ბიუჯეტის პროექტს პარლამენტში უახლოეს დღეებში წარადგენენ. ამავე პროექტის მიხედვით ჯანდაცვის სამინისტროს დამატებით 6 მილიონ ლარს გამოუყოფენ. ეს თანხა კი სამსახურის მაძიებლების აღსარიცხად დაიხარჯება. ფინანსთა მინისტრის გამოსვლის შემდეგ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე დევნილთა ახლად დანიშნულ მინისტრს მოუსმინეს. დალი ხომერიკმა ის პროგრამა წარადგინა, სადაც იძულებით გადაადგილებულთა სხვადასხვა საჭიროება აღიცხული. ჩვილდება ბიუჯეტში ცვლილება, რათა ეს ღონისძიებები იქნას დაფინანსებული. ფინანსთა მინისტრს აქ დავალებული შევიდეს პარლამენტში ახალი ბიუჯეტის პროექტით. ცვლილდება კახეთის განვითარების პროგრამა, რომლის ფარგლებში მთლიანი რესურსი იქნება 110 მილიონი ლარი, საიდანაც 20 მილიონი ლარი მოხმარდება სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას. გარდა ამისა, ესდება, ასიგდება კახეთის რამოდენიმე მუნიციპალიტეტს მთლიანად დაახლოებით 2 მილიონი ლარის ოდენობით. მინდა გითხრათ, რომ ამის შემდეგ დაახლოებით 17 მილიონი ლარი გვჭირდება მთავრობის სარეზერვო ფონდში.